ეხლა ჩვენ ვართ ქალაქ ზესტაფონში. სხვათა შორის, სხვათა შორის არა, ზესტაფონში რომ ჩამოყვარ, 10 რამე აუცილებლა თუნა ნახო. აშა პირველი ფერო ხარხანა. აშა ოღონდ ეხლა დანარჩენ 9 ყურადღებას ნუ მიაქცეთ, ი დაათვალიერეთ კარგად არა. ნამდვილად ზესტაფონენ მარა, აი ნაღათა, არა, ნაღათა. უნა დარგვე ხე გააკეთოს ბალღი, ააშენოს სახლი და ვაადუოს ყავა. ავა როგორი? ეკა ხელებსა. ღინო გვაქ. ამ ადგილიდან აყავა. ოღონდ ჩვენ ღინოს აი გრაფიშა კაი არა, ეგა, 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 ეგა და ეგა. აკა თინარია ყვირილა. კახეჩიკინე ხახი ყვირილს. ეგრე არა. ძეან 4 ჩიქა დავლი რა, რა ერთ აიო, მალა ლატეო თუ რაღაც არა, აბსოლუტური ფრიზელია ჯო, აბსოლუტური ფრიზელია. ედიდარე ყვირილა კაცო რა, ვერაფერში ვერ გამაიყინებს კაცი ჯო, ბაქანასა ეგ ვერ გაერეცხავ არა, ვერი ბანანი ჯო. სასმნათ ხო ახლა ლაპარაკი ზედმეთი, ერთი თუ ჩამოხარ დიდარი პირაი და ჩერიან მოუსვე რა. კახელებსა, კახელებსა. მანავ მწვანე გვაქვს, კაციტელი გვაქვს, საფერავი გვაქვს. ამათ კიდინ ამერიკანო ლატე, ის კაპუჩინო, კაპუჩინო ლატე ამერიკანო, ამერიკანო კაპუჩინო ლატე, ლატე კაპუჩინო ამერიკანო. რა არის ჯო ვერ გავიგე. ყველა ეგულით გეპატიჟებით აეკა ზესტაფონში ჩამოიწავი ხრუკოაზე. ახლა კახელი კაცი ვარ, მეორე თაღარ გეტყვით. აი თელავს და ზესტაფონ ძალიან ახლო ურთიერთობაში არიან. ეხლა რა ფეროში ჩამოსხულ შამპურზე კახურ თელავსა ჩვენ წამოაგეთქვი და გევრიანი მწვანე ჩაღამდი კაცო. ვერაცარი ზეთაბუდა თელავსა, მაგრამ როგორ გინდა ეხლა? ვინი მოყვარული კაცი, ავი მოყვარული ქალაქიდანა. ეგ არის, ავა კარგა ეხლა.